ქალს ძირითადად აღიქვავენ როგორც შემსრულებელს და არა გადაწყვეტილების მიმღებს. ნათია ომაძე, რომელიც წლების განმავლობაში გენდერული თანასწორობის მიმართულებით მუშაობს, ამბობს, რომ დღემდე მოცემულობაში ქალების პოლიტიკაში მოსასვლელად გენდერულ კვოტირებას ემხრობა. სავალდებულო გენდერული კვოტირება უკვე არის მიღებული. ეს ხელშეუწყობს ქალებს, რომ უფრო ჩართულები იყვნენ პოლიტიკურ ცხოვრებაში და მოგვიტან შედეგად იმას ამავდროულად, რომ ბევრ ახალ ქალს გავიცნობთ და ქალებს ექნებათ უკვე შესაძლებლობა, საკუთარი შესაძლებლობები, რომ შესაძლებლობების რეალიზება რომ მოახდინონ და დაარწმუნონ საზოგადოება, რომ მათაც შეუძლიათ ყველაფრის გაკეთება და სქეს არ აქვს მნიშვნელობა. გენდერულ კვოტირებას მხარს უჭერენ პოლიტიკურ პარტიებში, რომლებიც მიიჩნევენ, რომ თუ არ იქნება ქალების კვოტა განსაზღვრული პოლიტიკური პარტიების საარჩევნო სიებში, ქალების ადგილს კაცები დაიკავებენ. როგორც პოლიტიკური პრაქტიკამ გვიჩვენა, განსაკუთრებით ამ ბოლო კრიზისის პერიოდში გამოჩნდა, რომ ქალმა პოლიტიკოსებმა დიდი როლი შეიტანეს და ითამაშეს მნიშვნელოვან საკითხებზე, ხომ? აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით, უნდა იყვნენ ქალი პოლიტიკოსები, მაგრამ უნდა იყვნენ არა იმიტომ, რომ ისინი ქალები არიან, უნდა იყვნენ მათი გამოცდილებით, განათლებით, უნარებით და მე ვფიქრობ, რომ ასეთი ქალი პოლიტიკოსები ჩვენ პარტიას ძალიან ბევრი ყავს. მაგალითად, ჩვენ ყავს 4 ქალი პოლიტიკოსი ემწუთში, რომლებიც იბრძოლებენ მაჟორიტარისათვის, მაჟორიტარობისათვის უბრალოდ. ეს ქალბატონები არიან ძალიან მებრძოლები, ძალიან გამოცდილები და მე ვთვლი, რომ მათი ყოფნა პარლამენტში იქნება მთლიანად საქართველოსთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყოველთვის ეს ქალბატონები საუბრობენ იმ თემებზე, თუ რა სჭირდება ქართველ ამომრჩეველს და რითი შეიძლება, რომ აი ამ კრიზისიდან გამოვიყვანოთ ჩვენი ქვეყანა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა პირველი პოლიტიკური პარტია იყო, რომელმაც ქალთა ორგანიზაციაც კი ჩამოაყალიბა პარტიაში და ქალთა ორგანიზაციის წევრებიც ძალიან აქტიურ რეჟიმში მონაწილეობდნენ შიდა პარტიულ საქმიანობაში, ისევე როგორც გადაწყვეტილებების მიღებაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს გენდერული ბალანსი დაცული და მეტი ქალი ვიხილოთ პარლამენტში, იმიტომ რომ ყველამ უნდა გავანალიზოთ ის, რომ ქალებსაც აქვთ იმის უფლება, რომ მართონ ქვეყანა და მიიღონ გადაწყვეტილებები. და ასევე არის ის, რომ მართველმა გუნდმა დღეს კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ მათთვის პრიორიტეტს არ წარმოადგენს არა განათლება და კონკრეტულად რაიმე თემის წინ წამოწევა და პრიორიტეტი, არამედ ის, რომ მათ ფულის ტომრებზე გააკეთეს ფსონი და ასეთი მაჟორიტარები ეყოლება. ერთა ნაციონალური მოძრაობა საოცრად ეყოლება ქალი კანდიდატები როგორც მაჟორიტარული წარდგენებზე, ასევე პროპორციულ სიაში. ქართული უცნობა დემოკრატიულ საქართველოს აქვს კურსი აღებული, რომ ქალბატონებს მიეცეს საშუალება პოლიტიკაში აქტიურად ჩაერთონ. და ეს გამოიხედება იმით, რომ ყოველი მეოთხე სიაში უნდა იყოს ქალბატონი. მე ვფიქრობ, ძალიან ნორმალური არის, სასურველი იქნება, რომ ის ქალბატონები იყვნენ გამორჩეული ყველა იმ უნარჩვევებით, იმ სიბრძნით, რაც ქალბატონებს გააჩნიათ და ვფიქრობ, ეს პირველ რიგში არამარტო პარტიას, ქვეყანას წაადგება. საპარლამენტო არჩევნებამდე სამი თვით ადრე ქალების ჩართულობა პოლიტიკაში კვლავ აქტუალური ხდება. პროპორციულ სიებში კვოტირებით განსაზღვრული ადგილების მიუხედავად 30 მაჟორიტარულ ოლქში ქალებს კაცი კანდიდატები ჭარბობენ.